თბილისის სათალათო სასამართლოში ხვალისთვის გადაიდოიმ 17 ადამიანის სასამართლო პროცესი, რომელთა საქმეებითაც პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახური პოლიტიკური გაერთიანებებისთვის შეწერული თანხების წარმომავლობის და უსაბუთებლობის გამო დაინტერესდა. კონკრეტულად რაში ედავებიან ამ ადამიანებს და რომელ პოლიტიკური პარტიების ანგარიშებზე გადარიცხეს მათ თანხები. სათალათო სასამართლოდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. Diaxopot Tbilisis Sakalakos Samartloshis, Khdoma Khval 10 საათისთვის გადაიდო კერძოდ კი მოსამართლე გიორგი მიქაუტაძემ დააკმაყოფილა მოპასუხემ ხარი შუამდგომლობა იმასთან დაკავშირებით რომ თანხებზე რომელსაც ედავება კონტროლის პალატა ასე ვთქვათ ფიზიკურ პირებს მოეპოვებინათ მტკიცებულებები და ადვოკატმა ითხოვა ერთი სამუშაო დღე იმისთვის რომ ეს მტკიცებულებები შეეგროვებინათ თუმცა მოსამართლემ შუამდგომლობა ნაწილობრივ დააკმაყოფილა ნაწილობრივ იმიტომ რომ სხდომა ხვალ კვირი ანუ კვირას 10 საათისთვის ჩანიშნა კვირა კი მოგეხსენებათ უქმე დღეა და შესაბამისად როგორც თავადაცხადებენ ადვოკატები მტკიცებულებების წარმოსადგენლად გამოუსადეგარი დღეა. Მოვითხოვე სასამართლო პროცესის გადადება იქიდან გამომდინარე რომ პირველი დღეს არის უქმე დღე წუხელის გაიგეს 11:15-ზე სატელეფონო შეტყობინება იყო ჩემი დაცვის ქვეშ მყოფებთან ერთი არის ცინცქალაძე ბაზისცალაძე რომელიც ცხოვრობს ბათუმში და მან ვერ მოასწრო ელექტრონული ვერსიით გაკეთდა წმუნებულება და წარმოადგენდა სასამართლო პროცესზე და მოვითხოვე ვინაიდან უქმე დღე იყო და დღეს არ ქონდა საშუალება იმის რომ მტკიცებულებები მოგვეპოვებინათ წარგვედგინათ სასამართლო პროცესზე ყოფილიყო შეჯიბრობითობის პრინციპი აი ამ მოტივთან დაკავშირებით დავაყენეს შუამდგომლობა და აკმაყოფილა ნაწილობრივ როგორც ხოლმე მოისმინეთ ადვოკატის სინქრონიდან გამომდინარე თავად ეჭვმიტანილ პირებს რომლებიც ეჭვმიტანილი არიან სამართალდამხმობის ფაქტზე არა აქვთ იმის არა აქვთ მიცემული გონივრული ვადა ამ მტკიცებულებების შეგროვებასთან დაკავშირებით რათა დაადასტურონ ამ თანხების წარმომავლობა დღეს ეს ამ ადამიანების პროცესი 17-ივე ეჭვმიტანილის პროცესი ერთ სასამართლო დარბაზში მიმდინარეობდა და ერთად გადაიდო და ხვალისთვისაც სწორედ ამ 17-ივე განსაჯელის საკითხი ერთად არის ჩანიშნული და დღეს ისინი მედიასთან საუბრობდნენ უკვე იმ თანხების წარმომავლობაზე, რომლებიც მას საკუთარი სიმპათიების მიხედვით ჩაურიცხეს სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს. მე 2004-2008 წლებში ვიყავი საქართველოს ელჩი იტალიაში და მქონდა საკმაოდ მაღალი ანაზღაურება. რომელსაც მე ვიტყვი ხვალ რასაკვირველია, ხვალ დანიშნულ კვირას, დანიშნულ ამ სასამართლოს ხდომაზე, მაგრამ რაღაც ეჭვმებარება, რომ ამათმა ნორმალურად წარმართონ. ესეთი ვერ გავიგე რას ნიშნავს კვირას სასამართლო პროცესის გადადება. იმდენად აბსურდული იყო ხელისუფლების ქმედება სასამართლოს ჩათვლით რომ მილამდე შეიძლება მეხვიდე კაცი მოსამართლე დაბნეულია რა გააკეთოს არ იცის დიახ, ჩვენთან საუბარში ეგრეთ წოდებული შემომწირველები აცხადებდნენ იმას, რომ მთავარი მიზანი ამ დაკითხვების არის სწორედ ის, რომ სხვა პოტენციური შემომწირველები იქნენ დაშინებულები, როგორც უკვე გითხარით, ხდომა ხვალ 10 საათისთვის არის გადადებული და ხვალ უკვე ეს ადამიანები, ანუ 17 ადამიანი, რომელიც ეჭვმიტანილია და კონტროლის პალატამ გონივრული ეჭვის საფუძველზე ეჭვმიტანილნად ცნო ეგრეთ წოდებულ სამართალდამხმობის ფაქტზე, ის ხვალ ამ საკითხზე იმჯელებს საქალაქო სასამართლო და გადაწყვეტილებასაც ხვალ მიიღებს და ასევე გახდება ცნობილი. აჯარიმებენ თუ არა ამ 17 ფიზიკურ პირს პარტიებისთვის შეწირული თანხის 5 მაგეოდენობით. სათალათო სასამართლოდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა.